Batumshi mesame sajaro skolis mshenebloba gzeldeba proektis mikhedvit ashendeba tanamedrove standartebis samsartuliani shenoba romelits 600 mosavleze ikneba gatvlili. Am etapze sadzirkulis moqoba mimdinareobs. Saganmanatilablo datsesebuleba srulad ikneba adaptirebuli specialuri sajiroebis mkone mosavleebistvis aghijurveba sajiro inventarit. Ajaris mtavrobis informatsiit am etapze ajarashi 6 sajaro skolis sasalo korpusis da sportuli darbazis mshenebloba mimdinareobs. Сасколо инфраструктурис განვითარების პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია ქალაქ ბათუმში სასკოლო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, დამატებითი სასწავლო ფართების შექმნა. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როდესაც საუბარი ეხება ქალაქ ბათუმის ცენტრალურ დასახლებულ პუნქტებს, ვინაიდან აქ მოსწავლეთა რაოდენობა მზარდია ყოველწლიურად, შესაბამისად მზარდია მოთხოვნა. აქედან გამომდინარე, სამინისტრო პასუხობს ამ მოთხოვნას და ყოველწლიურად დამატებითი სასკოლო სივრცეები იქნება. ერთ-ერთი გამორჩეული პროექტი მიმდინარეობს ქალაქ ბათუმის მესამე საჯარო სკოლაში, დამატებითი სასკოლო სივრცეები ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი მოვინახულე დღეს მესამე საჯარო სკოლის ახალი კამპუსის მშენებლობა, რომელიც 600 მოსწავლეზე არის დაგვლილი. ზოგადად ქალაქისათვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საჯარო საგანმანათლებლო დაწესებულების მშენებლობა, რეაბილიტაციაც, რაც ბოლო წლების განმავლობაში აქტიურად ხორციელდება. მომდევნო წლების განმავლობაში მხარდაჭერილი იქნება ეს პროგრამა, როგორც მუნიციპალიტეტის მიერ, ასევე ბუნებრივია თავრობის მიერ. და ამიტომ მადლობა გადაუხატო ყველა აქტორს, ვინაიდან კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნა, რომ ჩვენი ქალაქისათვის ჯეროვანი საშუალო განათლება და საჯარო სივრცეში გაკეთებული ყველა ეს ინფრასტრუქტურა არის ძალიან მნიშვნელოვანი.